მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTimes YouTube არხს, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ მორიგი ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ახლა მიყოფებით ბათუმში და არ არის რთული გამოსაცდელი, რატომ მანამ სანამ დაუწყებს სიუჟეტს, უნდა სამძიმარი გამოვთქვათ ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამო და სამძიმარს უცხადებთ მთელ საქართველოს და დაღუპულ ოჯახებს ამ დიდი ტრაგედიის გამო. სექტემბრის საკრებულო მატჩების შემდეგ საქართველოს ნაკრები ბათუმში ახლა ამჯერად საბერძნეთს დაუპირისპირდება, დაბრუნდება სტადიონზე გულშემატკივრები. ჩემი აზრით ბათუმში წინ ძალიან მაგარი ატმოსფერო გველოდება. სანამ დაიწყებთ სიუჟეტის ყურება, ძალიან დიდი თქვა რომ გამოიწეროთ GeoTimes YouTube არხი, დააკნოთ ზარისხლა კი მოიწონოთ ვიდეო, მალე ავიდეთ 9000 გომწერს და კიდევ უფრო მეტზე. ახლა კი წავედით და ერთად ნახოთ როგორი გამოა საქართველოსა და საბერძნეთის მატჩი. ბათუმში შესანიშნავი ამინდია სექტემბრის მატჩებისგან განსხვავებით, არც ისე ბევრია მატჩის დაწყებამდე დარჩენილი, მაგრამ სანამ სტადიონისკენ წავალთ, გაულით ქალაქში და შევხვდებით ბათუმის დინამოს ნახევარმცველს სანდრო ალთუნაშვილს, რომელიც სექტემბრის მატჩებში საქართველოს ნაკრების იყო გამოძახებული და ვფიქრობ საინტერესო საუბარი შეედგება ჩვენ შორის. აი მოვედით, ეხლა მალე შევხვდებით სანდრო ალთუნაშვილს, მაგრამ სანამ შევხვდებით, შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩვენი სპონსორია ტურისტული კომპანია Voyageri, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე GeoTimes სტაბილური მხარდამჭერია. ახლა კი წამოდით და ვნახოთ ბათუმის დინამოს ნახევარმცველი, რომელიც სექტემბერში საქართველოს ნაკრების განაცხადშიც იყო წარმოდგენილი და ძალიან კარგი თამაშიც ჰქონდა ესპანეთთან მარცხის მიუხედავად. როგორ ახლა, როგორ? როგორ? კარგად. როგორი განწყობა? ესეთი ამინდები რომ ყოფილიყო, ესეთი ამინდები რომ ზაფხულში ყოფილიყო, მე მგონი უკეთესი იქნებოდა რა. წუნა რო ყოფილიყო, კაი იქნებოდა. რა ვიყავდი აქ ზაფხულში? კი, კი, რავი, რამდენი ჩამოვედი სუსეცუდა. მეორეში აუც სანამ დავიწყოთ, დავიწყოთ მეგონი 1-2 სიტყვა უნდა ვთქვათ რა ბათუმშიაც მოხდა, მეგონი ძალიან სამწუხაროდ ფაქტი მოხდა და შემთხვევით ვისარიობ და მინუს 3 ძირი გარდაცვლილების არის და გარდაცვლილის ოჯახებს მინუს 3 ძირი და იმედია რომ არ დაემატება და მშვიდობიანად ჩაივლის რა. ნაკრების თამაში, აი მოდი თავიდან დავიწყოთ, აი კი იყავ სექტემბერში ნაკრებში, მაგრამ აი ბავშვობიდან აი ნაკრების თამაშის დღე შემთთვის რა ემოციებს აღძრავდა? რავი, აი ნაკრების თამაში რო იყო ხოლმე, ერთ სული მქონდა რომ ამაჩებს ბილეთი ეყიდა რომ წავსულიყავი და ნაკრების თამაშზე ყოფილიყავ. პირველი დღე გახსოვს პირველი თამაში, რომელსაც დაესწარე? კი. აა შეიძლება მანამდეც ვიყავ, რაც მახსოვს, აა შოტლანდიასთან იყო. 2-0-ზე? 2-0 რომ მოვიგეთ და აა შეიძლება შეაგნობოლი და სიراتე ხო? კი, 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 კი. აი მაგ თამაში მე ანუ ეს ჯაპონური ტრადიციად გადაიქცა, ხო, ეს ნაკრების თამაში სიარული. პაგარა დროშით მიდიოდი ხოლმე. ძალიან მიხარო და ნაკრების თამაში. ალთუნ, შენ შენთვის რო ნაცნობი გარემოა ის, სადაც ითამაშებ ფეხბურთელები, თვითონაც არის თამაშები ხო პირველად, მაგრამ აი ამ სტადიონს აი სამი სიტყვით როგორ დაახასიათებ? აი სამი სიტყვით. სამი სიტყვით? ძნელია, რავი. არა აბროც მაყურებლები არიან, ჩვეული საგიჟეთია რა ისე. და დღეს იქნებიან მაყურებლები და მე მინდა ეს დღეს გითხო ამ სტადიონზე შეხვედით მაისში. აი მაგის შემდეგ, აი მაგ თამაშის შემდეგ საუკეთესო თამაში ბათუმის არენაზე, როგორც მონაწილეობა მიიღია. რომელი იყო და რატო? აუ ესე გამორჩეულად არ მახსენდება, მაგრამ შედეგის ხრივ არისო, მაგრამ ბატისთან ფიქრობ რომ კარგად ითამაშე ცივა სპორტანაც უბრალოდ აი ბოლო მომენტში. ან შენ ნამბობ როგორც ატმოსფეროს, ხო? ატმოსფეროს ხო ყველანაირი და თვითონ თამაშის ხარისხითაც რაღაც ფიქრობ რომ კაი თამაშია. ლოკომოტივზე კარგი იყო, დაუჯერო? ლოკომოტივზე. აი უკვე შედეგია, მაგრამ თონ მუხტირაც მოდიოდა გულში მაკურებისგან. ახლა ლოკომოტივთან არისო მაყურებელი და მაგიტო არის, არ მომეწონა. არ მომეწონა და ძალიან უყურებდი. არც თამაშია. ალთუნ სექტემბერში იყავი ნაკრებში, ეს იყო სადებიუტო გამოძახება და აი გარემო, აი რო შედიხარ, ალბათ შეჩეული ხარ თქვენ უფრო პროფესიონალი ფეხბურთელი, მაგრამ იმ ფეხბურთელს რომელსაც უყურებთ ბავშვობაში, იმათ ერთად იყოს თამაში, ნუ ყველა არა ზოგი ახალგაზრდა, მაგრამ აი ჯაბა, კაშიაო, რამოდენიმე იყო ეგეთი და რა ვფიქრობ, რომ აი შენი პოზიციაა ემოციური იყო ეს დღე ჩემთვის, როცა შევედი და ბავშვები და რო უყურებდი რამოდენიმე ფეხბურთელს და იმათ გვერდით ვიყავდი და ვარჯიშობდი და თამაშიც მომიწე, რა ძალიან ემოციური იყო ჩემთვის. შენი პოზიციიდან გამომდინარე ალბათ
ჯაბა შენც ერთ-ერთი ფეგურთელია, ხო? ჯაბა კანკავა. ხო და აი ჯაბაზე მინდა კითხო დღეს გამისთვის მიასე თამაში. აი ჯაბას ეს სანაკრებო კარიერაზეც მინდა კითხო, ერთ-ერთი საყოველი ფეგურთელია გულშემატკივრებისთვის. აი შენთვის რასთან ასოცირდება ჯაბა კანკავა? აი ხარისხთან, პროფესიონალებთან, ბრძოლასთან, თუ აი რასთან ასოცირდება კონკრეტულად აი ჯაბა კანკავას რო ახსენებინ, აი პირველი შენთვის თუ შეიძლება რა წარმოადგენა ახლა? პირველში მინდა მივიღოთო მიასე თამაში. და უკვე რასთან ასოცირდება, რა ბრძოლასთან, ანუ ჟილკასთან ისე რომ ვთქვა, პროფესიონალობა რა თქმა უნდა, რაც მომიწია შეკრებაზე ყოფნა, დავწმუნდი ამაში. და რა სტაბილურად გამოდის ყველასთან შედარებით, უფრო ჯაბა, ასე ვფიქრობ. ეს რაც მე კითხო, შეიძლება არ პასუხო, რა მაინც კითხო. სექტემბერში მოხდინა კრების განაცხადში, დღეს არ ხარ, მაგრამ ეს რაც მაინტერესებს, აი შენი განმოსახედიდან, აი დღეს რომ განაცხადში არ ხარ, ვთქვათ, შენი სათამაშო ფორმის ბალიო თუ უბრალოდ წურთნელის რაღაც ესეთი ხედვა კონკრეტული, იმიტომ გეკითხები ამას, რომ აშკარად წინა სამთვეში ამიასტიც გავაკეთე და იმას შედავით ძალიან მიაწყვი ხო და როგორც ეს მაინტერესებს, გარეშე აი უფრო წურთნელის გადასაწყვეტია ხოლმე თვითონ. რავი, თვითონ და არჩიოს უბრალოდ, რავი. მე არანაირი არ მაქვს პრეტენზია, მინდა რა თქმა უნდა ნაკრებში, მაგრამ ის გადაწყვეტებას პატივს ცემდი. ეს ასისტენტი და ისინიც მიეწყო ახლა. საერთაშორისო ზადვარ ნაკრებში თამაშით ის უბრალოდ წრთნის გადასაწყვეტია, ვის გამოიძახებს და ვისა. აი შენგან მაინტერესებს, აი თამაშის შემდეგ აი რატომ უჭირს ფეხბურთელებს დაძინება? აი ყველას მაგრამ ჩვენ რო უკასუხებ. არა, ათერებ ხო ფეგურთელები, აი ვერიძინო, აი შენ და მერტები რა ხდება აი მაგ სიტუაციაში? ვფიქრობ რომ უმეტესად ეგრე არის. პროდი იმდენად დაღლილი ხარ, რომ ანუ ასე დაღლილი ხარ, ვერიძინო. ჩაძინებას გიჭირს რა. შენ რაღაც დაიღალო უბრალოდ პატარი იმით, მაგრამ ადგილას დაგეძინოს, მაგრამ თამაშის მერე მეც ეგრევა, რომ დაძინება ძალიან გიჭირს რა. განიხილავ ხოლმე შეთამაშო, აქ შეიძლება უკრაფე გადახვიდე. სახში უნდა ხოლმე ეგრევე უყურე. აა თამაში მითხარ, რომ ყველაზე მეტი გაქვს ნახი გადახვიდე, შენი თამაში. ეგრე არ მახსენე, ალბათ ეს ბოლო თამაშები რა, ბატესი ვასპორი ეგ. ან გოლი სადაც გავიტან 1-2 ჯერ უყურებ ხო. შეიძლება ვერ ვიტარ, მაგრამ ალბათ მაგის საერთოდ ყველაზე დამნიშვნელოვან მომენტებში ხო? ე, იშვიათად, მაგრამ გადავწყვეტში. მეგობრები, ახლა სტადიონზე მივდივართ და ძალიან მალე უკვე იქ ვიქნებით, გუნდიც მოვა. რაცა ჯერა რო ფანებიც გარშემო იქნებიან, რომ მივოდით ნახავთ. ეგ კი მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეიძლება ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში. აი ძალიან მინდოდა აქ ჩამოსვლა, მაგრამ როდესაც გავიგე რომ არის მინდოდა და როდესაც მოვედი, მაინც წამოვედი, რომ გულს მე გულშემატკივრა და ძალიან მინდოდა რომ თამაში ჩატარებულიყო, მაგრამ ვერ მივდივართ. აი რო გაიგე რომ არ იქნებოდა დასწრება, რა რეაქცია ქონდა? ძალიან გეწინა. ვიტირე. ხო. არა ნორმალურად არ მეც სიტყვებიც ამ ყოფნის. ის კი არა და წელა შენ როგორც კი კამერა ჩარტე და სრულული გამოთმისაობის გამიჭირდა და ხო ზოგი ვალაგე ხო ხდები რა. ესეთი ცუდი სიზმარი მე პოსტიც დავწერე Facebook-ზე, ჩემგვერდზე, რომ ცხოვრებაში პირველად თამაშის ხილის სურვილი გამიქრა. არ მაქვს იმდენად წამერთვა, ძალარაც ნახე, სადაც ვიყავი. იმათქოს ვიყავი და ძალიან უცნაური გავდი. თუმცა დღეს აქ ვართ, სტადიონზე ვართ და წარმატებები რა თქმა უნდა ახალს არაფერს უკვე ჩვენ ნაკრებს, რომლებიც გამოდიან და ეგზადებიან უკვე წარმატებები ჩვენ ნაკრებს და რა შეიძლება მოედანზე გააკეთო მათ დასახმარებლად, ხო მიუძღვნათ გამარჯვება, არ ვიცი, სიტყვები კიდევ მეორებს აბაარი ყოფნის, ან მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვება და სხვა ვერაფერი. კარგი იქნებოდა რომ მაყურებელი ყოფილიყო სტადიონზე. განსაკუთრებელი ისეთი რაღაცა ხეამს უყოს. არა, ვერანაირად. ფეხბურთი ყოველთვის იყო ჩვენნაირი ღარბიერისთვის ძალიან დიდი სიხარულის მომდანი და როგორც თქვენ გადაწყვეტილებას გულშემატკივრის დასწრება არ დასწრება სანდაკავშირებით
პირადად ჩემთვის რაც გეტყვი უცნაური გადაწყვეტილება ძალიან თავრობამ და ძალიან უცნაური იყო ეს იქნება და ერთდროულად ჰიმნი ხარდაჭერა მარტივად გეტყვი რასაბა ფეხბურთი ხო არის სპორტის როგორც სახეობა ფეხბურთი ხო არის ასევე სადღაც თეატრალიზებული წარმოდგენაც ხო ვინ ქმნის ამ გარემოს მაყურებელი ამიტომ გამიკვირდა მე ძალიან გამიკვირდა და გული დამწყდა რომ ესეც თამაში მაყურებელი არ ესწრება ძალიან გამიკვირდა ის რაც ახსენე აბსოლუტურად გეთანხმები რომ მაყურებელს შეუძლია შექმნას ის ატმოსფერო ის ფონი მაგ გამარჯვებაში რომ ხელი შეუწყოს კი არა ის ფონი რაც აქ ხდება ყველაფერი ეს შეუძლია რომ სოფლიოში რამდენი გვინახავს ეგეთ პრეზიდენტი აგერ სულ დაიწყოს თურქეთი და კი ბატონო და სულ მარტივად გეტყვი კინა სიტუაცია ყველაფერი ძალიან ბევრი მაგალითი შეგვიძლია თუნდაც ევროპის ჩემპიონატზე კი ბატონო ევროპის ჩემპიონატი მინდოდა გამეხსენებინა ერიქსენი რომელიც ებრძოდა ხო გაგრძელდა და იქ რა მოხდა როგორ თან ჩვენ ვიცით ეს შეგვიძლია და გამიკეთებია მსგავსი რამ რო რაღაც ერთობლიობა სტადიონზე შექმნილა და გამიკვირდა და გული დამწყდა როგორც ფეხბურთის გულშემატკივარი ამ შემთხვევაში და არა როგორც კომენტატორებს აუბრ პირველ რიგში გულშემატკივარი ძალიან დამწყდა გული და არ ველოდი სიმართლე გითხრა აი მატჩის ჩატარება არ ჩატარების საკითხი რო დაიწყო ეგ გასაგებია შემდეგ უეფამ და ფიფამ არა დააკმაყოფილეს მაგრამ აი მაყურებლის არ დასწრება ძალიან დამწყდა გული რა პირველ რიგში უსამძიმრებ გარდაცვლილების ოჯახს ნათესავებს ახლობლებს და სრულიად საქართველოს იმიტომ რომ მართლა რთულია სიტყვებით გადმოსცე ისეთი რაღაც მოხდა და წარმოუდგენელი რაღაც არის რაც მეპირადად არ მსმენია ესეთი ფაქტი შესახებ და იმედია რომ აღარ მოხდება ესეთი უბედური შემთხვევები საქართველოში და არსად ზოგადად სრულში ამ უამაზეს არენაზე გიხაროდა ნაკრების თამაშები ადგა ატმოსფერო სულდეოდით მეორე თამაში ნაკრების ბათუმში და ესაც წინს გავიგეთ რამდენიმე საათადრე მატჩამდე რომ გულშემატკივრობა ჩატარებული იყო აი შენი კომენტარი შენი პოზიცია მაინტერესებს მიიღებ ან მოსაწონია თუ არა ხელს გადაწყვეტილება ა ჩემთვის არ არის მოსაწონი იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი თამაშამდე რამდენიმე საათით ადრე მოხდა ინფორმაციის გაჟღერება ნუ გასაგებია რატომაც მაგრამ ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ ფეხბურთის საშუალებით ყოველთვის შეიძლება იმის გადმოცემა, რომ თუ რამდენად უდგას ხალხი ერთმანეთს გვერდში და შეიძლება და ყოფილიყო ძალიან ლამაზი ჟესტი ფანების მხრიდან თავიანთ ქალაქის მიმართ, მთლიანად საქართველოს მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვინც დაკარგეს უახლოესი ადამიანები და ფიქრობ მე ვერ მოვიწონებ ყოველ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას და ასელი თამაშისგან აი პირდაპირ სიმართლე გითხრა ბოლო თამაშებიდან გამომდინარე დიდი მოლოდინი არ მაქვს. მით ერთი სიმედი მქონდა რომ ფანები იქნებოდნენ, მაინც პირველი თამაში იქნებოდა გულშემატკივრობით და ვიმედოვნებდი რომ ეს მუხც მოუტანდა ნაკრებს, თან აქ განსაკუთრებული გულშემატკივრობა იციან. და ისე გამოვიდა რომ როგორც კოსოვოსთან ეხლაც ცარიელი ტრიბუნების წინაშე ფაქტობრივად არანაირი სხვაობა არ არის. მარტო მოედანია ერთ ეგვე და ანუ ვერ იგზობენ ფეხბურთელები რომ ბათუმში თამაშობენ ასე რომ ვთქვა და ამ ატმოსფეროში ხედავთ მიმდინარეობს მატჩის წინა გახურება მუსიკების გარეშე როგორც ვთქვით ეს ბათუმში მოხდარი ტრაგედიის გამო მატჩის წინა ვარჩი როგორც ყოველთვის ირთვება ხოლმე მუსიკა მაგრამ დღევანდელი შემთხვევა იქნება გამონაკლისი მიათეთუძე გადავჭით, ძალიან ცივი შეცდომა გაგვეპარა დაცვაში და საბედნიეროდ ბეზნების შემთხვევების დარტყმა იყო არაზუსტი, რაც დაცვაში და უკურაღებით დაუწყეთ, იმედია გამოასწორდეთ და ესე შეცდომები აღარ მოგულა. აი მე თუ აი ხო თუ დაუწყეთ უკურაღებით თამაშს და აი მე-15-ზე გაგვიტანეს გოლი, მაგრამ საბედნიეროდ ვიდეო რეფერი არსებობს, გადაამოწა და თური დანიშნა, მაგრამ ეს იმას არ ისო უკურაღებით დაუწყეთ დაცვაში თამაში და მიდი აღარ იქნება ესეთი სანერვიულო ქართული გულშემატკივრისთვის. თამაში გრძელდება 0-0. აი პირველად 25 წუთზე შეუტიეს გოთარ კაკაბძემ შორიდან გაისვა შესანიშნავად, მაგრამ ვახოდი იმოსი
Bergen Camerdash, Sanchin Auiqua, is on the Gauzer, but it's all about the link Argy to William Metifonda. Most of it's great to the show washing is good. Sancho Tada, the last hour is Wolf Batanande, Ricochetti, Og, Pacasitas, Sajarin, that's what he has stabbed to Lorius Tash. There's no doubt that she magrad Jokian, Armin Dodan, Sangra, Messia, Pacti. Lorius Kiger for the Cheda, Akmer Chato, and get your Mutsitsuze. I'm going to go to the next one. Salian Peuri Ortavzola Zawaget, Imedia Murtam Shamu was sort of Tampola Perza, Sakatos Nagreb sheds lips as Roli and Gachis Afix series. Hey! Samus made for today, made its mirror time. She possessed no time shorter the period time. Sauza mea cu zeu, tu ești pe burti, arăuți, e saber, zai, este guapam pula obe. Ai sașinele mele, uite, ai mi-o să arăuți. Umocles, banzile, zai, arăzi, uite, gadați să-mi vida, uam rau și este mai samțu hau. Hidi! Hai, Stelo, but Argishete, we start, or it's going to be Tawita, Madam, because Martin Adoli, or Sashino Mirror Times, or Rotten Goro, like Sashinets. What was a mute hit to the corner, like Idiotia sitting in the chances, a German tart, Fasiasula, which quarters Kelismopolis, a German tart, Fasiasua, Tonic, Okashumatunza, Perzeta Mikare, Madrofimosi, Ozalia Damajerebelli, who a moment is moved out minds with Sashino Mirror Times, or Rept Stadium, and that when Telegram. Samtrod matches with Hamosda Metzger to say Nish never penalty. Video referees Gamakan Evishan deck, Guram, your villages must have the tickle of Samtrod. I say we give it. What's what every saying? Robert Shiat Teva Home, what's Shiat Teva Home, what's the method to take out shoot goalie? Penalty down on Sajima. Video referees Gamakan Evishan deck, Bakas Katma, I can make your glorious. I will see out there. Sashimele. Ես ու կոս համարձխենուվա որիտնոլի հարության այուն դոտքում։ Ես համարձխենուվա մետ գես նախ է գունդիր ումելից արդամաշովդա ու գունիսխով սակարտելոս նագրեպս, դես նախ է երկտա դերտի գունդիր ումելից համաշովդա իկո ես սաբրձիմ Zedizet Hujer, if Seti Sustitama, Sakharov Sakharov, Game Armax and Deva, or Suli Sirtskulat, there's Batumiar in Azunahet. Either were told some sort of Bundavit, Batumida, Nimedgat Shrubulevi, Megor, Hot, Win Sam Videos, Ulet, Gamoits, a Geotimis YouTube party, Dark, and the Zaris Glakimoits on video, Dagu Passet Shoma. Game Shrubit, Nahom this, Momo Shefon Ravdeuk at the same Momo Lissimit. Rabbit.